კაცს, რომელიც თავისი ოთხფეხა მეგობრის დასახმარებლად შტორმში შევიდა და დაიღუპა ცხოველის თანადგომისთვის შესაძლოა ძეგლი დაუდგან. სიყვარულის და თავგანწირვის მემორიალი ქობულეთში განთავსდება. ინიციატივა საზოგადოებაში უკვე არსებობს. ჰუმანური გმირი ავთანდილ ცხვედიანი გახლდათ. ბასტი და ჯესი. ეს იმ კაცის ოთხფეხა მეგობრებია, რომელიც რამდენიმე დღის წინ მათ გადასარჩენად შტორმის დროს ზღვაში შევიდა და დაიღუპა. ამ ადამიანის მხრიდან ცხოველისადმი თანადგომის და დახმარების უპრეცედენტო შემთხვევაზე დღეს ყველა საუბრობს. თითქმის არ წაფენ, რეაქცია არ აქვთ არაფერზე. მთელი დღე ცრემლიანი აქვთ ხოთაშორის თვალები თუ შეხედავთ. ამას თვითონ ჯესის. ეს მისი მოყვანილია. ნადილობა უყვარდა და მოიყვანა. გაზარდა და ესე დაიმართა. ცხოველებზე უზომოდ შეყვარებული ადამიანი 51 წლის ავთანდილ ცხვედიანი გახლდათ. შემთხვევა ქობულეთში მდინარე კინტრიშსა და ზღვის შესართავთან მოხდა. ბასტი და ჯესი მას შემდეგ ამ ადგილს ყოველდღე სტუმრობენ. უნდა დაბრუნდე, მაგრამ ვატყობ უკვე უმისობას განიცდიან უკვე რაღაც ეძებენ ალბათ უკვე რა. სულ იქ დადიან. სადაც ბოლოს ნახეს ხო, იქ სულ იქ დადიან, იქ მიდიან იქა შესართავთან ძაღლები. ავთანდილ საკუთარი შვილები არ ყავდა, თუმცა ოთხფეხა მეგობრები მისთვის ყველაფერი იყვნენ. საკუთართან ერთად ის თავშესაფრის გარეშე დარჩენილ სხვა ცხოველებსაც უვლიდა და ზრუნავდა. 6 საათის შემდეგ დაბრუნდა ძაღლი სახლში. გამოვიდა მაინც ძაღლი. გამოვიდა. ძალიან უყვარდა, ძალიან ცხოველები უყვარდა. მარტო მისი იარა, ყველა ცხოველი უყვარდა. ნადირობაც უყვარდა, მაგრამ მისი ნადირები არ ვინახა, ალბათ ყლა დადიოდა რა, არესვიდა ალბათ ფრინველს იმას. ძაღლების ხათით დადიოდა და ნუ რა ვიცი, ყველას დაგვაკლდა ქუჩაზე, ისეთი ბიჭი იყო, ისეთი კეთილი. სიყვარულის და თავგანწირვის პროექტის ფარგლებში შესაძლოა ქობულეთში ოთხფეხა მეგობრის გადასარჩენად დაღუპულის მემორიალი დაიდგას. ამის შესახებ ინიციატივა სოციალურ ქსელში გავრცელდა. არის ინიციატივა, მომზადდა პეტიცია, რომ განხორციელდეს აღნიშნული ადამიანის ძეგლის დამზადება და შემდეგ დაიდგას, განთავსდეს ქობულეთში. ჩვენ ქობულეთის მუნიციპალიტეტის სრულ მზაობას უცხადებთ ამ ფაქტს. 2 დღეა ვცდილობთ კომუნიკაცია დავამყაროთ პეტიციის ინიციატორთან, ასევე იმ ადამიანთან, მოქანდაკესთან, რომელიც აცხადებს მზაობას, რომ დაამზადოს ეს ძეგლი. ჰუმანური გმირი ადამიანის ხსოვნის პატივსაცემად მემორიალის დამზადებაში მზაობა უკვე გამოთქვა ცნობილმა მოქანდაკემ ირაკლი ჟვანიამაც.